არჩევნებში მონაწილე დეპუტატები გორის საკრებულოში თანამდებობებს ტოვებენ. ამის შესახებ საკრებულოს სამანდატო საპროცედურო და ეთიკის კომისიაზე გახდა ცნობილი. საკრებულოს თავმჯდომარის დავით რაზმაძის თქმით, საკრებულოში სამი ფრაქცია უქმდება და ის დეპუტატები, რომლებიც სხვადასხვა ფრაქციაში იყვნენ წარმოდგენილნი, არჩევნებში მონაწილეობას ქართული ოცნების სახელით მიიღებენ. ფრაქციაში გაერთიანებული იყო ადამიანები, რომლებიც დღესდღეობით არიან ისევ ქართული ოცნების წევრები და ისინი უმრავლესობა არიან ზოგი სიებში, ზოგი მაჟორიტარის სახით არის წარმოდგენილი მომავალ არჩევნების, მაჟორიტარი კანდიდატობის ხელით არიან წარმოდგენილი მომავალ არჩევნებში. ამიტომ თვითონ დებულება ითვალისწინებს, რომ აუცილებელი იყო ისინი აღარ ყოფილიყვნენ სხვა ფრაქციაში და სხვა ასე ვთქვათ პოლიტიკურ წარმონაქმნში. მათ დატოვეს ყველა ფრაქციები ჩამოთვლის ათითაოდ, ეს იყო კონსერვატორები, ქართული ოცნება, ერთობა ქართული ოცნება, სოციალ-დემოკრატები ქართული ოცნება და ყველა ფრაქცია ფაქტიურად დაიშალა. წარმოდგენილი იქნებიან მომავალ არჩევნებზე ზოგი პროპორციული სიაში ზოგი მაჟორიტარობის კანდიდატი. რაც შეეხება სხვა ფრაქციებს, ფრაქცია პატრიოტები ხალხის სამსახურში თავმჯდომარე ამბობს, რომ მისი ფრაქცია არ დაიშლება, რადგან არც ერთი წევრი არჩევნებში მონაწილეობას აღარ აპირებს. ჩვენი ფრაქცია არ იშლება, ანუ ჩვენი ფრაქციიდან არც ერთი არ იყრის კერს ადგილობრივი თვითმმართველობის არჩევნებზე, აქედან გამომდინარე, რომელი დეპუტატებიც გადავიდნენ და ჩაერთვნენ საარჩევნო პროცესში, კანონმდებლობიდან გამომდინარე, მათი ფრაქციები დაიშალა. ჩემი ფრაქციის წევრები არიან მერაბი მახარაშვილი და კახა ედიშერა. ფრაქცია ძლიერ გორს დაშლის შესახებ განაცხადი საკრებულოში არ გაუკეთებია. მისი წევრები კი ნაციონალური მოძრაობიდან და ევროპული საქართველოდან არიან. მათ კომენტარი არ გაუკეთებიათ, თუმცა სიტყვიერად განმარტეს, რომ არ იშლებიან და არჩევნებში მხოლოდ ფრაქციის რიგითი წევრი ბეკა ქორჩილავა მიიღებს მონაწილეობას. არაფერი არ გაუკეთებიათ. ეხა მე მანდ ვიცითან, რომ ნაციონალური მოძრაობის ფრაქცია არ იყო მან, მესამე იყო ევროპული საქართველო და რამდგომარეობაშია, ჯერჯერობით არავის განცხადება არ გაუკეთებია გასულაზე, დაშლაზე და ასე შემდეგ. სანამ ეს ოფიციალურ დოკუმენტად არ შემოვა, ფაქტიურად ეს ფრაქცია არსებობს და იქნება. ცნობისთვის, თვითმმართველობის არჩევნები საქართველოში მიმდინარე წლის 2 ოქტომბერს გაიმართება. მოქმედი დეპუტატების დიდი ნაწილი არჩევნებში მონაწილეობას ისევ მიიღებს. ისინი წარმოდგენილნი არიან როგორც პროპორციულ სიებში, ისე მაჟორიტარ კანდიდატებად.